Მეკი საუბარს ირაკლი ფირცხალავას ადვოკატთან, დავით ხაჟალიასთან განვაგრძობ. Გუშინ, ბატონ დავით. Დიახ, გისმენთ. გამარჯობა, დიდი მადლობა თეორემაში რომ იღებთ მონაწილეობას. Გუშინ სოსანაშვილის ადვოკატისგან შევიტყვეთ, რომ სოსანაშვილმა ვაზაგაშვილის მკვლელობის წინა დღეს ირაკლი ფირცხალავას დაურეკა. ხოლო უშუალოდ მკვლელობის დღეს თავად ფირცხალავამ გადაურეკა სოსანაშვილს. თქვენ თუ იცით ამის შესახებ, თუ ადასტურებთ ამ ინფორმაციას და რა იყო საუბრის თემა? Დიახ, ამ ინფორმაციას ვადასტურებ და არა მარტო 19 და 20 იანვარს გაკეთებულ ზარებს, არამედ ირაკლი ფირცხალავამ გითხრა, რომ 19 იანვრამდე რამდენიმე დღით ადრეთაც იყო მასთან ზარი სოსანაშვილის მხრიდან. ეს ზარი შეეხებოდა მხოლოდ მოკითხვას და ასე შემდეგ, ძალიან მოკლე საუბარი იყო. შემდეგ უკვე 19-ში მასთან შემოდიოდა ზარი უცხო ნომრიდან. ირაკლი ფირცხალავა ამ დროს იმყოფებოდა სადღესასწაულოს უფრაზე, არ უპასუხა უცხო ნომერს. თვითონაც ნასვამ მდგომარეობაში იყო, მხოლოდ მეორე დღეს დილით გადარეკა, რომ მოეკითხა თუ ვინ რეკავდა მასთან და რაიმე პრობლემა ხო არ ქონდა. მოგეხსენებათ, რომ ირაკლი ფირცხალავა ერთ-ერთი დამფუძნებელია სამართალდამცავთა დაცვის ლიგის და მასთან დღეში შეიძლება რამდენიმე 10-მა პოლიციელმა დარეკოს ან ჩვეულებრივმა მოქალაქემ თავის პრობლემასთან თუ მოსაზრებასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე მან ვალდებულადაც ჩათვალა თავი გადაერეკა ამ ნომერზე და ეკითხა ვინ იყო და რაიმე ასე ვთქვათ პრობლემა ხო არ ქონდა და რაიმე საქმე ხო არ ქონდა მასთან. სულ პასუხი ამ ზარზე იყო, რომ ბატონო ირაკლი ბოდიშით გუშინ ნასვამი ვიყავი და გირეკავდით მოსალოცად და ყველას დაურეკე ბიჭებს და ყველას მიულოცე და ძალიან დიდი ბოდიში თუ ჩემი ზარით შეგაწუხეთ. всё, ამით დამთავრდა ეს საუბარი, სხვა საუბარი მათ შორის კი ბატონო, თუ ხომ არ გიკითხავთ, ბატონ ირაკლისთვის რამდენად ინტენსიური ურთიერთობა ქონდა მას სოსანაშვილთან, ანუ რამდენად კარგად იცნობდა ეს ორი ადამიანი ერთმანეთს, იმიტომ რომ ვაზაგაშვილის ოჯახი და გარემოცოდა იქ ალბატონი ირმა ჭკადუაც ამბობენ, რომ ეს სოსანაშვილი იყო ფირცხალავას გარემოცვის წევრი. არა, არანაირად არ ყოფილა, ფირცხალავას ვკითხე, ფირცხალავამ მითხრა, რომ მას იცნობს როგორც პოლიციელს და სწორედ პოლიციური ნაცნობობა აკავშირებთ ერთმანეთთან. იმდენად რამდენადაც ახლა პოლიციის თანამშრომლები და მით უმეტეს ირაკლი ფირცხალავა წარმოადგენდა მაღალი თანამდებობის პირს, მას ყველა იცნობდა და ირაკლიც ბევრს იცნობს მათ შორის. ბუნებრივია და ეს აღნიშნავს იმას, რომ ეს ურთიერთობა ვთქვათ იყო, მოდით ასე ვთქვათ, ძმაკაცური და ახლო ოჯახური ურთიერთობა, იყო უბრალოდ ნაცნობობა. სტუმრად თუ არიან ერთმანეთთან ნამყოფები ხოლმე? არა, არასდროს არ ყოფილან სტუმრად ერთმანეთთან. ან თქვათ რაღაც სუფრაზე ერთად სადმე, ანუ ასეთი ტიპის ურთიერთობა? არა, ასეთ ურთიერთობას ირაკლი ფირცხალავა ვერ იხსენებს, შემთხვევით თუ სადმე ხა სუფრასთან არიან მოხვედრილები ერთად ეს ანუ არ ახსოვს იმდენად რამდენადაც თუ ისინი ახლო მეგობრები არიან ეს ერთმანეთის ინიციატივით უნდა იყოს ალბათ ბუნებრივია. აქედან გამომდინარე ადასტურებს რომ იცნობს, არის პოლიციური ნაცნობობა და ასე ვთქვათ რაიმე სხვა ახლო ურთიერთობები მასთან არ აკავშირებს. კი ბატონო, პროკურატურამ არ გამორიცხა, რომ იური ვაზაგაშვილის მკვლელობა კორტების სპეცოპერაციის გამოძიებას უკავშირდებოდეს. მიუხედავად იმისა, რომ მოტივი ჯერ დადგენილი არ არის. თუ ხართ თქვენ ამისთვის მზად და როგორ აპირებთ უპასუხოთ? იმ შემთხვევაში თუ ესეთი ბრალდება გაჩნდა და ვთქვათ ისევ ირაკლი ფირცხალავას ამის ტენდენცია აშკარად შეიმჩნევა, რომ რაღაცნაირად ფირცხალავას დაუკავშირონ ბატონი იური ვაზაგაშვილის მკვლელობა თუ როგორ აპირებთ უპასუხოთ ამ ბრალდებებს? პირველ რიგში მე არაფერს არ გამოურიცხავ ზოგადად, შეიძლება ყველაფერი მოხდეს, ან არც არაფერი არ მოხდეს, თუმცა ერთი რამ ფაქტია და ნათელია, რომ ირაკლი ფირცხალავა იყო პირი, რომელსაც ყველაზე უფრო დიდ დარტყმას მიაყენებდა იური ვაზაგაშვილის გარდაცვალება. ეს მისთვის ნათელი იყო და ასეც მოხდა კიდევაც. ფორსირებული წესით განვითარდა მოვლენები, მოგეხსენებათ. აქედან გამომდინარე არამც არ შეიძლებოდა ირაკლი ფირცხალავას აზრადაც კი გაევლო ის, რომ იური ვაზაგაშვილს ოდესმე რაიმე სახის ზიანი მიადგებოდა. აქედან გამომდინარე მხოლოდ ის, რომ სატელეფონო ზარები განხორციელდა სოსანაშვილსა და ფირცხალავას შორის, ეს არაფერს არ ნიშნავს. და აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ ეს ვერსია გადამოწდება საფუძვლიანად და ობიექტური გადაწყვეტილება იქნება მიღებული. Კი ბატონო, ბოლო კითხვასაც დაგისმევთ, მე არა ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ ამაზე პასუხი გეკნებათ, თუმცა არ ვიცი, შესაძლოა ფირცხალავას ამის თაობაზე ესაუბრეთ თუ ნახეთ თქვენი დაცვის ქვეშ მყოფი. Ჩვენი ინფორმაციით ეს ორი ადამიანი, სოსანაშვილი და ვაზაგაშვილი, ჩვენი კონფიდენციალური წყაროს ინფორმაციით ერთმანეთს იცნობდა. თქვენ თუ გაქვთ ეს ინფორმაცია? Არა, მე არ მაქვს ეს ინფორმაცია, არც ირაკლი ფირცხალავა ფლობს ამ ინფორმაციას. ზოგადად სოსანაშვილზე ფლობს მხოლოდ იმ ინფორმაციას, რაც მის პოლიციელობას ეხება. სხვა ინფორმაციას მის პირადი ცხოვრების შესახებ და პირადი ნაცნობების შესახებ ირაკლი ფირცხალავა არ ფლობს და აქედან გამომდინარე უცნობია მისთვისაც და ბუნებრივია ჩემთვისაც ეს ინფორმაცია. და კიდევ ერთი რაღაც მინდა დავამატო, რაც წინა კითხვასთან დაკავშირებით, რომ ალბათ გახსოვთ თქვენ, როცა ბატონი იური ვაზაგაშვილი დაიღუპა, ირაკლი ფირცხალავა იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თავის ერთ-ერთ სატელევიზიო ინტერვიუში განაცხადა, რომ სასწრაფოდ იქნას გამოძიებული ეს საზარელი მკვლელობა და თვითონ მოუწოდებდა სასწრაფო გამოძიებისკენ. აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, მიზეზობრივი კავშირი, რაიმე შემხებლობა ამ საქმესთან ირაკლი ფირცხალავის მხრიდან ვფიქრობ, რომ გამორიცხულია. მოტივიც არ არსებობს. ანუ იური ვაზაგაშვილის გარდაცვალება ვერ შეაფერხებდა იმ გამოძიებას, რაც მიმდინარეობდა, ვერც რაიმე მტკიცებულებას გაანადგურებდა, ვერც შეაჩერებდა, ანუ სხვა ფორმატში ეს გამოძიება არ გადავიდოდა. პირიქით, ამ ფაქტმა ასე ვთქვათ, დააფორსირა ამ საქმის გამოძიება, რაც ბუნებრივია არც ერთი საღამოყოფე ადამიანის ინტერესებში არ შედიოდა. კი ბატონო, ნახოთ, იმედია პროკურატურა ცოტა ხნის შემდეგ უკვე მოტივის შესახებაც გაგვიმხელს და დაადგენს უფრო სწორად რა შეიძლებოდა, რა მოტივი შეიძლებოდა ჰქონოდა სოსანაშვილს მოეკლა ბატონი იური ვაზაგაშვილი. თქვენ დიდი მადლობა იმისთვის, რომ თეორემას სტუმარი ბრწყინდებოდი.